2020 წლის საპარლამენტო არჩევნები რეგულაციების დაცვით ჩატარდება. უბანზე მისულ ამომრჩევლებს კოვიდ-19 პრევენციის მიზნით პირბადეები დაურიგდებათ. ასევე მათ სადეზინფექციო ხსნარები დახვდებათ და ინდივიდუალური კალმებით ისარგებლებენ. მოქალაქეებს ხმის, მიცემა, დილის 8 საათიდან საღამოს 8 საათამდე შეეძლებათ. რა წესების დაცვით ჩატარდება საპარლამენტო არჩევნები და მზად არის თუ არა გურჯანში საარჩევნო უბნები არჩევნების უსაფრთხო გარემოში ჩასატარებლად? ეთერთეთრაძე დაინტერესდა. ხმის მიცემის კაბინები, გადასატანი და ძირითადი ყუთები, ბიულეტინები, მარკირების სითხე, სადეზინფექციო საშუალებები და კალმები. ეს იმ ინვენტარის ჩამონათვალია, რომლებიც გურჯაანის მუნიციპალიტეტის 51-მა საუბნო საარჩევნო კომისიამ მიიღო. ნომერ 1 საუბნო საარჩევნო კომისიის თავმჯდომარის ინფორმაციით, 31 ოქტომბერს საპარლამენტო არჩევნების ჩასატარებლად მზად არიან. უბანი ხვალ დილის 7 საათზე გაიხსნება, ჩატარდება შესაბამისი პროცედურები და პირველ ამომრჩეველს ზუსტად 8 საათზე მიიღებენ. სულ ამ უბანზე 1214 ადამიანია რეგისტრირებული. გურჯაანის მე-12 ოლქის ნომერ 1 საუბნო საარჩევნო უბანი მზად არის 31 ოქტომბერს ამომრჩეველთა მიღებისთვის და არჩევნების ჩატარებისთვის. დილის 7 საათზე გაიხსნება საარჩევნო უბანი, ჩაუტარდება ყველა როგორც კომისიის წევრს, ისე დამსწრე სუბიექტის თერმოსკრინინგი, 8 საათზე დაიწყება ხმის მიცემა. წელს საპარლამენტო არჩევნები კორონავირუსის პანდემიის პირობებში ტარდება, ამიტომ ცენტრალურმა საარჩევნო კომისიამ ვირუსის გავრცელების პრევენციის მიზნით შესაბამისი ზომები მიიღო. ნომერ 12 საოლქო საარჩევნო კომისიის თავმჯდომარის განმარტებით ამომრჩევლებს უბნებზე დახვდებათ სადეზინფექციო სითხეები და ინდივიდუალური კალმები. მათ საარჩევნო უბანზე მხოლოდ პირადობის დამადასტურებელი დოკუმენტი უნდა იქონიონ. მაია ჩუთლაშვილის თქმით, ყველა საარჩევნო უბანი მზად არის ამომრჩევლებს უსაფრთხო გარემო შეუქმნას. უბანზე მისვლისას კიდევ ერთხელ ვაკონკრეტებ ნაკადის მომწესრიგებელთან, მათ მოუწევთ პირბადის ჩამოხსნა ძალიან მცირე ინტერვალით, რათა მოხდეს პიროვნების იდენტიფიცირება. თან უნდა იქონიონ, რა თქმა უნდა, პირადობის დამადასტურებელი დოკუმენტი, რომლის საშუალებითაც მოხდება ხმის მიცემის პროცედურის განხორციელება. კენჭისყრის ოთახში რეგისტრატორთან მისვლის შემდეგ ამომრჩეველი ვალდებულია ისევ სულ მცირე ინტერვალით მოიხსნას პირბადე, რათა რეგისტრატორმა მოახდინოს ფოტოსთან იდენტიფიცირება. ამის შემდეგ ამომრჩეველი იღებს ინდივიდუალურ კალამს, ინდივიდუალური კალმით აწერს ხელს ამომრჩეველთა ერთიან სიაში, თავისივე კალმით შებრძანდება კაბინაში და აბსოლუტურად უსაფრთხოდ განახორციელებს ხმის მიცემის პროცედურას. საპარლამენტო არჩევნები ხვალ 31 ოქტომბერს ჩატარდება. მოქალაქეებს ხმის მიცემა დილის 8-დან საღამოს 8 საათამდე შეეძლებათ. არჩევნებზე მისულ ამომრჩეველს ორი სახის ბიულეტინი დახვდება. მოქალაქეებმა ერთში მაჟორიტარი, ხოლო მეორე ბიულეტინში პარტია უნდა შემოხაზონ.